კარგი, მოდი ახლა ვნახოთ მონოპოლიის შემთხვევაში როგორ გამოიყურება ეკონომიკური მოგება და ასევე სხვადასხვა მრუდები. აქეთ გვაქვს რაოდენობა, აქეთ გვაქვს ფასი ლარებში. და პირველ რიგში მოდი მოთხოვნის მრუდი გავავლოთ, რაც სტანდარტული იქნება, ხო? რაც უფრო ძვირი ღირს რაღაც, მით ნაკლები ადამიანია მყიდველი და რაც უფრო გაიაფდება, მით უფრო მეტი იქნება მყიდველი. და შეიძლება იმედია წინა ვიდეოში ნახეთ, რომ თუ გვაქვს თავისუფალი კონკურენცია, მაგ შემთხვევაში მოთხოვნის მრუდი და ზღვრული შემოსავლის მრუდი არის ერთი და იგივე და ორივე არის ჰორიზონტალური. მაგრამ როგორც კი მაგას ვშორდებით და უფრო მეორე მხარეს მივდივართ მონოპოლიისკენ, მეორე უკიდურესობისკენ, მოთხოვნის მრუდი და ზღვრული შემოსავლის მრუდი განსხვავდება ერთმანეთისგან და თან უფრო მეტი დახრილობა ექნება ზღვრული შემოსავლის მრუდს. აი აქ აღნიშნავ MR-ით, ანუ marginal revenue, ხო? ანუ ზღვრული შემოსავალი. და მიზეზები ამის შეგიძლიათ წინა ვიდეოში ნახოთ, აქ ახლა აღარ გავარჩევთ, მაგრამ იდეა ხო ის არის გახსოვთ ალბათ, რომ ყოველ მომდევნო ერთეულზე ფასს რომ აკლებ, ყველა ერთეულზე აკლებ ფასს, ხო? ანუ სხვადასხვა ერთეულს სხვადასხვა ფასად არ გაყიდე, ამიტომ შესაბამისად აი ასეთი სურათი მიიღება. ახლა გარდა ამისა კიდე რა მრუდი გვაინტერესებს ჩვენ, ანუ გვინდა რომ ვიპოვოთ რა იქნება რაციონალური რაოდენობა ამ მონოპოლისტური ფირმისთვის, რომ აწარმოოს. და ამისთვის უნდა შემოვიღოთ კიდევ ერთი მრუდი, რომელიც უკვე შეგხვედრია ასევე, ეს არის ზღვრული დანახარჯის მრუდი, ხო? ანუ marginal cost curve. და ეს რატომ გამოიყურება ასეც გაგვირჩევია, ამიტომ აღარ შევყვები დიდად, მაგრამ რაციონალური რაოდენობა რა იქნება ამ ფირმისთვის, რომ აწარმოოს. დავუკვირდეთ, რომ თქვათ რაღაც შემთხვევითი რაოდენობა, ეს რაოდენობა თუ ავირჩიეთ, ჩანს რომ ზღვრული შემოსავალი მეტია ვიდრე ზღვრული ხარჯი. და ამაზე მეტი რომ ავირჩიოთ, ისევ ზღვრული შემოსავალი მეტი არის ჯერ კიდევ ვიდრე ზღვრული ხარჯი. ასე რომ სანამ შეგვიძლია რომ ვამატოთ რაოდენობა, ისე რომ ზღვრული შემოსავალი მეტი იყოს ვიდრე ზღვრული ხარჯი, გვაწყობს. მაგრამ როცა ეს ორი ხდება ტოლი და აი ეს წერტილია, ზუსტად აქ ვჩერდებით, ხო? იმიტომ რომ ამაზე მეტი რაციონალური აღარაა რომ ვაწარმოოთ. რატომ? იმიტომ რომ უკვე ზღვრული ხარჯი მეტი არის მომდევნო ერთეულზე ვიდრე ზღვრული შემოსავალი. ასე რომ ამას შეგვიძლია დავარქვათ Q, რასაც აწარმოებს ეს ფირმა და თან M შეგვიძლია მივაწეროთ ბაზრისთვის, ანუ market, ხო? რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვარჩევთ მონოპოლიის შემთხვევას, ანუ უკიდურეს შემთხვევას და მონოპოლიის შემთხვევაში ერთი ფირმა წარმოადგენს მთელ ბაზარს. ამიტომ წარმოების რაოდენობა პირდაპირ მთელი ბაზრის რაოდენობა იქნება და შეგვიძლია დავუკვირდეთ ფასსაც სხვათა შორის. ფასი იქნება აი აქ, ხო? ესე იგი აქედან წავყვები უფრო მარტივად ასე ვავლებ წყვეტილ ხაზს. ამას შეგვიძლია მივაწეროთ საბაზრო ფასი, ხო? ანუ price, the market price. ანუ ასე განისაზღვრება ეს და ახლა სანამ გავაგრძელებთ და სანამ ვნახავთ რა არის ეკონომიკური მოგება ამ მონოპოლიისთვის, კერძოდ ამ მონოპოლისტური ფირმისთვის, დავუკვირდეთ იმას, რომ შემოდის წმინდა დანაკარგის ცნება აქ. ან იგივე განაწილების არაეფექტურობის მეორენაირად. ინგლისურად არის dead weight loss. და რას ნიშნავს ეს? დავუკვირდეთ, რომ იმ წერტილში სადაც ვართ, ანუ ამ რაოდენობისთვის, ფასი არის მეტი, ესე იგი, ფასი მეტია, ვიდრე ზღვრული დანახარჯი, ხო? ანუ MC. და ახლა ეს რას ნიშნავს, რომ რეალურად კიდევ მეტი რომ ვაწარმოოთ, გარკვეული დროის განმავლობაში ფასი უფრო მეტი იქნება, რამდენადაც ვყიდით ჩვენს ნაწარმოებულ პროდუქტს, ამ თავაზობ სერვისს, ვიდრე ზღვრული დანახარჯი, ხო? ანუ პრაქტიკულად აქ გვაქვს რაღაც ნაწილი, რაღაცა აუთვისებელი სივრცე, რომელიც ეს რომ ავითვისოთ, ბაზარი ნახავდა მეტ მოგებას, მეტი ადამიანი არსებობს კიდევ ვიც მყიდველი იქნებოდა თუ მეც აწარმოებდი, ისეთან, რომ შენ გექნებოდა ზღვრულ დანახარჯზე მეტი მაინც ზღვრული ფასი. მაგრამ ეხლა რა ხდება? რადგან მონოპოლიასთან გვაქვს საქმე, ამ კონკრეტული ფირმისთვის რაციონალური არ არის რომ უფრო მეტი აწარმოოს, ხო? იმიტომ რომ ყოველ მომდევნო ნაწარმოებ ერთეულზე დანახარჯი უფრო მეტი აქვს ვიდრე შემოსავალი. და ამასთან ერთად, რადგან მონოპოლია და რადგან გადაულახავი ბარიერები არსებობს ბაზარზე შესვლის, სხვა არავინ არის რომ აწარმოოს ეს დამატებითი რაოდენობა და შესაბამისად ბაზარი აი ამ პოტენციურ მოგებას ვერ ნახულობს და აქედან შემოდის ზუსტად ეს წმინდა დანაკარგი, იგივე dead weight loss. მეორენაირად ამას ისევ წმინდა დანაკარგის გარდა განაწილების არაეფექტურობასაც უწოდებდით და ახლა გამოვიკვლიოთ, მოდი, როგორ გამოიყურება ეკონომიკური მოგება
ამ ფირმისთვის და ეს რომ ნახოთ, უნდა შემოვიღოთ კიდევ ერთი მრუდი და ეს მრუდი არის საშუალო მთლიანი დანახარჯის მრუდი. ეხლა ვცდილობ რომ ისე გავაკეთო რომ შემთხვევით გადავკვეთო რაღაც წერტილში და არა მაინც და მაინც აქ, იმიტომ რომ დამობნეველი იქნება ეგ. ანუ იდეა რა არის რომ საშუალო მთლიანი დანახარჯის მრუდი, რომელიც არის ATC, ანუ average total cost, თავის მინიმუმში იკვეთება ზღვრული დანახარჯის მრუდთან და ნუ როგორც კი ზღვრული დანახარჯის მრუდი მეტი ხდება ვიდრე თვითონ ეს საშუალოს მრუდი, ესაც იმატებს ისევ, ხო? და ეხლა შეგვიძლია შევაფასოთ უკვე ჯერ ერთ ერთეულზე შეგვიძლია შევაფასოთ, აი ამ რაოდენობაზე ხომ ვაწარმოებთ. ერთ ერთეულზე ესე იგი მოგება არის საშუალო მთლიანი დანახარჯი გამოკლებული ფასი არის აი ეს. ესე იგი აი ეს მონაკვეთი გვიჩვენებს მაგ მნიშვნელობას, ანუ ერთ ერთეულზე რამდენს იგებ. და მე თუ გინდა გაიგო მთლიანობაში რამდენს იგებ, უბრალოდ უნდა გაამრავლო ერთეულების რაოდენობაზე, ანუ რამდენიც აწარმოე, ხო? და რამდენიც აწარმოე არის აი ამდენი. ანუ ესე იგი აი ეს მნიშვნელობა, მე ცუდად გავაკეთე ეს პროფესიო. აი ეს მონაკვეთი აღნიშნავს რაოდენობას, ხო, ამ გრაფიკზე და ეს აღნიშნავს სხვაობას, უბრალოდ საშუალო დანახარჯსა და ფასს შორის და შესაბამისად, აი ეს მართკუთხედი მოგცემს უკვე ეკონომიკური მოგების მნიშვნელობას ამ ფირმისთვის. ესე იგი, აქ გავჩერდეთ და პატარა შეჯამება რომ გავაკეთოთ. მონოპოლიის შემთხვევაში გვაქვს აი ასეთი მოთხოვნის მრუდი და კიდევ უფრო მეტად დახრილი ზღვრული შემოსავლის მრუდი, რაც წინა ვიდეოებში არის ახსნილი მიზეზები და ეს ზღვრული შემოსავლის მრუდი იკვეთება ზღვრული დანახარჯის მრუდთან ისეთ წერტილში, სადაც ფასი არის მეტი ზღვრულ დანახარჯზე, რასაც შემოაქვს წმინდა დანაკარგი, ანუ აჩენს წმინდა დანაკარგს და ამ წმინდა დანაკარგს ვერ გამოასწორებს თქვათ სხვა ფირმის შემოსვლა ბაზარზე, იმიტომ რომ არის ძალიან დიდი ბარიერი ბაზარზე შესვლის, როცა მონოპოლიაზე არის საუბარი. რაც ასევე სხვათა შორის იმას უკავშირდება, რომ აქამდე თუ გვიხსენებია თქვათ თავისუფალი კონკურენციისას, რომ გრძელ ვადაში მეტი და მეტი ფირმა შეიძლება შევიდეს ბაზარზე, ამ შემთხვევაში ეგრე არ არის. და ამ შემთხვევაში ძალიან კომფორტულად იქნება ეს ფირმა თავისი ეკონომიკური მოგებით, რომელიც როგორც ვნახეთ, განისაზღვრა იმით, თუ რა არის სხვაობა საშუალო მთლიან დანახარჯსა და უბრალოდ ფასს შორის და წარმოებული რაოდენობით და ამ სხვაობით განსაზღვრავთ ამ ეკონომიკურ მოგებას.